Colbrița de pculi smarag tan dakavshirebit ajiotajis saputzveli ar arsebobs kveqanashi sagmani smaragea puris pasi ar gaizrdeba problema arts sasursato usaptqoebis kutqit arsebobs taurobis metauri da ekonomikuri gundi mkapiot atsqadeben rom garkveuli jgupis mkhridan khelounuri ajiotajis shekna da sagitqis politizeba miuqebelia ქვეყანაში ხორბლისა და ფქვილის დეფიციტი არ შეიქმნება. Თავრობის მეთაურმა დღეს განმარტა, რომ მარაგი საკმარისია. Ირაკლი ღარიბაშვილმა საკითხის გარშემო შექმნილ აჟიოტაჟს ხელოვნური უწოდა და თქვა, რომ მარაგების რაოდენობის პარალელურად თვენახევარში ქვეყანა საკუთარი ხორბლის მოსავალსაც აიღებს. Პრემიერ-მინისტრმა განმარტა ისიც, რომ თავრობა ფქვილის იმპორტზე გადასახადის დაწესებას არ აპირებს. Დარგის წარმომადგენლები ეთხოვენ გადასახადის შემოღებას, ხო? Რაც რა თქმა უნდა გამოიწვევს პურის ფასის ზრდას. Ეს რა თქმა უნდა ჩვენს ინტერესში არ შედის. Არ ჩვენი მოსახლეობის, ჩვენი ხალხის ინტერესში არ შედის. Აქედან გამომდინარე, ეს აჟიოტაჟი, მე ვფიქრობ, იყო აბსოლუტურად ხელოვნურად გამოწვეული. Არავითარ პრობლემა ჩვენ ქვეყანას დღეს არ აქვს. Ადგილობრივი მწარმოებლების მოთხოვნის საპასუხოდ, რომ ფქვილის იმპორტზე საქართველოს მხრიდან გადასახადი დაწესდეს, ეკონომიკის მინისტრმა თქვა, რომ სახელმწიფო ხელოვნური ბარიერის შექმნას არ გეგმავს. ლევან დავითაშვილმა განმარტა, რომ მსგავსი ნაბიჯი ქვეყანაში პურის ფასის გაზრდას გამოიწვევდა. მთავარი ამოსავალია, რომ იყოს ხელმისაწვდომობა პურის მოსახლეობისთვის პურზე და ასევე იყოს რაც შეიძლება ხელმისაწვდომი ფასები. Მთავარია ჩვენ გქონდეს დეტალური მონიტორინგი იმისა, რომ სასურსათო უზრუნველყოფა ჩვენ მოვახერხოთ ჩვენი ქვეყნის და ეს ასეც იქნება. სოფლის მეურნეობის სამინისტროში ამბობენ, რომ ფქვილის იმპორტი არ შეფერხებულა. Რეგიონში მიმდინარე მოვლენებიდან გამომდინარე შემცირდა მხოლოდ ხორბლის იმპორტი, თუმცა მის მარაგებზე გავლენა არ მოუხდენია. Სამინისტრო ხორბლის იმპორტის ზრდისთვის მუშაობას აგრძელებს. Მინისტრის თქმით, პრობლემის მოგვარება საფხულში მოსავლის აღებად შეუწყობს ხელს. Ჩვენ ვაკვირდებით მუდმივ რეჟიმში და გვაქვს ინფორმაცია, რამდენი შემოდის საბაჟოზე ფქვილი, რა რაოდენობით, ასევე ხორბალი. Შესაბამისად, არანაირი საფუძველი იმისი, რომ ვთქვათ, რომ რაიმე შეფერხება ამ კუთხით არის, ნამდვილად არ არსებობს ეს შეფერხება. Თუმცა კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ ხორბლის იმპორტის საკითხი, რა თქმა უნდა, საჭიროებს შემდგომ დაგეგმვას და შემდგომი ღონისძიებების განხორციელებას, რათა ეს საკითხი დარეგულირდეს ისე, რომ ჩვენ წისქვილ კომბინატებს არ ჰქონდეთ ასეთი შეფერხებები. Პურზე ფასის გაზრდა, რომ არ იგეგმება, ამაზე საუბრობენ პურის მრეწველთა კავშირშიც. Ამბობენ, რომ პროცესი შეუფერხებლად მიმდინარეობს და ფქვილის მარაგები საკმარისია. Მარაგებს კიდე ემატება, შემოდის ფქვილი, პური მხარად გამოდის, შეფუთულია ყველა პური, ხარისხიც მისაღებია ყველასათვის და მე მგონია, რომ ჩვენ ქვეყანას ამ მხრივ არაფერი არ ემუქრება. Მხოლოდ ჩარჩან ხორბლის მოსავალი 35%-ით გაიზარდა. Მოლოდინები წელსაც პოზიტიურია. სოფლის მეურნეობის სამინისტროში დაწყებულია პროგრამაზე მუშაობა, რომელიც ქვეყანაში მარცვლეულის მოსავლის ზრდას შეუწყობს ხელს.